კეთ, დროზე ქედი კალო, გამზადე ეგ საჭმელი და სასმელი მოვლე ნაცი სადაც არის მოიყვანე. გამზადებული არა მაქვს სტანგერი. აგერ სტაფილოს სალათა, კიტრის სალათა, ვინეგრეტი, კომბოსტოს სალათა. რა იყო ქალო შენ ბავშვს ელოდები თუ ფაროსანას? ეგე ნაცმა ლაო ბამბუ. ნახე მამა რა ტიპია მა, ნახე? ვინ არისო ჩემი გვარის გამგრძელებელიო? ვინ არისო ჩემი ვაჟკაციო ვინ? ე მეიცა. ვინ არისო ვინო ჩემი ვაჟკაცი? გოგოა, გოგო. ვინ არისო ჩემი ვაჟკაციო? გოგოა, გოგო. გოგოა. როგორ ერთი წამი? მოდი მამა, მოდი. ჩემო პატარა. ა? მამა. რამდენი დაიბადა? 3 და 700. 3 და 700. 3 და 7. ერთი 20 გრამით მეტი დაბადებულიყო შეიძლება და ქონოდა პატარა გამომზეკილი რაღაც. წადი ძე მოუტანე. ძეს მოუტან ეხლავე მოუწველი ეხლავე ძეს მოუტან რაიმე რა სისურელე არ წახვიდე ეხა. ეგ ღა მაკლია პროსტო რომ ჩემმა შვილმა სოფელელი ძროხის რძე დალიოს რა. რას ლაპარაკობ მამა? სოფლელი ახლა აიძროხა თუ არა? ისე უმაღლესი ქალაქში აქვს დამთავრებული. ნიკამი ის აქ მამა. ჩუჩუ. წვერი ვის აქვს მამა? ცისფერი თვალები ვის აქვს მამა? კუტუ სადა? კუტუ დამანახეთ ერთი სადა? რაიმე გავგიჟდი, ეს რა არის? რაღაც ჯადო არის ხო? დედა, დედა, რა არის შვილო, ჯადო აკვანია ეს დედა. აკვანი, ჩავაწვენ ამაში. აკვანია. თაიმე ვისი აკვანია? ვისია და აკაკის.